ვიძებთ სამსახურს, ან უკეთესში გადასვლას გეგმავთ. მე ვარ VIP სეკრეტარი, ჩემი სახელი ნიშნავს ყველაზე მნიშვნელოვან თანაშემწეს და ეს ასეც არის. ალბათ ფიქრობთ, რა უნდა გირჩიოთ ამ ერთ წუთში ისეთი, რომ ამ ხელა პრობლემა მოაგვაროთ. იყო დრო და ეს კითხვა ჩემს წინაშეც იდგა. ვიძებთ სამსახურს, სადაც ნორმალური ანაზღაურება მექნებოდა, პიროვნულ განვითარებას შევძლებდი, ოჯახისთვისაც დამრჩებოდა დრო და თვით რეალიზაციასაც მოახდენდი. მაგრამ ასეთი ვერ ვიპოვე. ამიტომ მე თვითონ შევქმენი. ჩემი რჩევა ზუსტად ეს არის. მე უნდა გირჩიოთ, ჩაუღრმავდეთ თქვენს თავს. გამოიკვლიეთ, რა გიყვართ, რა ის იკეთება ქსიამოვნებთ, რა გამოგდით ყველაზე უკეთ. ჩვენი სერვისია ბაზრის მიმოხილვა და თქვენი შესაძლებლობების განმგება, ურთიერთშეჯერება. იქნებ რაღაც ისეთი არსებობს, რაც თქვენს საქმიანობას დაუდებს საფუძველს და პირიქით, თქვენ გახდებით კარგი დამსაქმებელი. უკვე 7 წელია ვარსებობთ და ამ ხნის განმავლობაში არაერთი იდეა ვაქციეთ ბიზნესად. მოკლედ, აქ ვართ თქვენი წარმატებისთვის. დაგვირეკეთ. ჩვენ წინ ერთად შეუძლებელს შევძლებთ.